მოგესალმებით. ამჯერად ჩვენ შეპირებისამებრ განვაგრძობთ ღირებულების შესახებ ლექციის მეორე ნაწილს. როგორც წინა საუბრის დასასრულს მოგახსენეთ, დღეს ვისაუბრებთ ღირებულების ობიექტურობის საკითხზე, რაც ერთ-ერთი აქტუალური პრობლემაა კულტუროლოგიაში. ღირებულება წმინდა სუბიექტური მოვლენაა. ტერმინი სუბიექტური სუბიექტივიზმის აზრითაა გამოყენებული. ისმის კითხვა, თუ არის შესაძლებელი მისი ობიექტურობის დასაბუთება. ამ კითხვას კულტუროლოგიისა და აქსიოლოგიისათვის, როგორც მეცნიერულ მოძღვრებათათვის, პრინციპული მნიშვნელობა აქვს. რადგან თუ აღმოჩნდა, რომ ღირებულება წმინდა სუბიექტური მოვლენაა, მაშინ ყველა ღირებულება თანაბარი მნიშვნელობის იქნება და მოხდება მათი ნიველირება. ამით მოიშლება ღირებულებათა რანგობრივი განლაგება, აზრს დაკარგავს ღირებულებებს შორის მიზნისა და საშუალების სახით სუბორდინაცია, ღირებულებათა ორიენტაციაში გაუქმდებიან კრიტერიუმები, რაც საბოლოოდ გაფორმდება ქაოსისა და ნიჰილიზმის სახით. აქსიოლოგიასა და კულტუროლოგიას კი მეცნიერულობის საფუძველი გამოეცლება. იმისათვის, რომ ყოველივე ეს ასე არ მოხდეს, ანუ კულტურის სამყარო ჩვენს წინაშე წარმოსდგეს ჰარმონიულ მთლიანობად, სადაც იფუნქციებენ კრიტერიუმები და გაბატონდება ჰუმანიზებული წესრიგი, საჭიროა იგი დაფუძნებული იყოს ღირებულებათა ობიექტურობაზე. რაში მდგომარეობს ღირებულების ობიექტურობის საკითხის პრობლემურობა? წინასწარ შევნიშნა, მეცნიერებაში პრობლემას უწოდებენ სიტუაციას, როცა რაღაც საკითხის გადაწყვეტა გარკვეულ ლოგიკურ წინააღმდეგობაში მოქცევაა, რაც აძნელებს იქიდან გამოსავლის პოვნას. მოცემულ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით პრობლემურობა მდგომარეობს შემდეგში. ერთის მხრივ, თითქოს ყველაფრიდან ჩანს, რომ ღირებულება თავისი გენეტიკით და არსებობის წესით სუბიექტური მოვლენა უნდა იყოს, მაგრამ მის სუბიექტურობას უკვე აღნიშნულ შედეგებამდე უნდა მივყავდეთ. მეორე მხრივ, თვით კულტურის არსებობის ფაქტი საპირისპირო სიტუაციაზე მიუთითებს. იგი მიუთითებს მთლიანობასა და ჰარმონიულობას, რაც მხოლოდ ღირებულების ობიექტურობის პირობებშია შესაძლებელი. ამიტომ მეცნიერული მოთხოვნა მისი შესაძლებლობის დასაბუთებაშია. მოცემული საკითხის გადაწყვეტას აქვს აზრთა დაპირისპირების გარკვეული ისტორია, რასაც მოკლედ მაინც უნდა შევეხოთ. ღირებულების სუბიექტურობა უნდა გავიგოთ ფარდობის, რელატიურობის, მისი შედარებითობის, პირობითობის აზრით. ჩვენი წინამძღოლობისას უკვე დავინახეთ, რომ ღირებულება არ არის რაღაც თავისთავად არსებული რეალური მოვლენა. მას არ აქვს დამოუკიდებელი არსებობა. მისი არსებობა ადამიანის არსებობასთან არის დაკავშირებული. ადამიანითაა განპირობებული. საერთოდ სუბიექტურობის, ხოლო მოცემულ შემთხვევაში ღირებულების სუბიექტურობის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ნიშანი მისი სუბიექტით, ადამიანით, ისეთი განპირობებულობაა, რომელსაც არ აქვს აუცილებლობის და ზოგადობის ხასიათი. ანუ ის, რაც ღირებულების თვალსაზრისით მისაღებია ერთი ადამიანისათვის, სრულიად არ არის სავალდებულო სხვა ადამიანებისთვისაც. ესე იგი, ღირებულება სუბიექტურია, როცა იგი მნიშვნელობს რომელიმე კონკრეტული ადამიანისათვის და არა საყოველთაოდ. ღირებულება შეფასებით აქტში დგინდება. შეფასებას ახორციელებს კონკრეტული ადამიანი.
ანუ სუბიექტი, ანუ ღირებულებითი ცნობიერება. ამიტომ ღირებულების თავისებურება წმინდად შემფასებლის თავისებურებით არის განპირობებული. იგი მხოლოდ მისთვის მნიშვნელობს. ღირებულების სუბიექტურობის აღიარება ნიშნავს იმის მტკიცებას, რომ მას არ გააჩნია არავითარი ობიექტური საფუძველი. ასეთ თვალსაზრისს იცავენ ფილოსოფიაში ნეოპოზიტივიზმის სახელწოდებით ცნობილი მიმართულების წარმომადგენლები: რასელი, კარნაპი, რაიხენბახი, სტივენსონი და სხვა. მათი ძირითადი არგუმენტი ასეთი გახლავთ: ღირებულებითი მსჯელობა არაშემოწმებადია, არავერიფიცირებადია. ამიტომ მისი აუცილებლობის და აქედან გამომდინარე მისი ობიექტურობის მტკიცება შეუძლებელია. თუ რა შედეგებამდე მიდის ღირებულების სუბიექტივისტური გაგება, ამის თაობაზე უკვე ითქვა. მას დაუპირისპირდა თვალსაზრისი, რომელიც ღირებულების ობიექტურობის დასაბუთებას შეეცადა. კულტუროლოგიაში ცნობილია ღირებულების ობიექტურობის დასაბუთების სხვადასხვა თვალსაზრისი. პირველი: არსებობს თვალსაზრისი, რომელიც ღირებულების ობიექტურობას ღმერთის არსებობას უკავშირებს და თვლის, რომ ღირებულებანი ღვთაებრივი საწყისით არიან განპირობებული. ესე იგი, ღირებულების ობიექტურობა ღმერთის ობიექტურობიდანაა გამოყვანილი. ესაა ღირებულების რელიგიური გაგება, რომელიც მოდით მეცნიერული შეფასების მიღმა დავტოვოთ. მეორე თვალსაზრისი, რომელიც თავისი სულისკვეთებით ნატურალისტური ხასიათისაა, ღირებულებას განიხილავს ბუნების საგნების ბუნებრივ თვისებად. მაგალითად, ლიერდის მტკიცებით, ბუნება ისევე ფლობს სილამაზეს, როგორც ფერს ან ბგერას, რომ ღირებულება ისეთივე თვისებაა საგნებისათვის, როგორც არის წითელი ფერი ალუბლისათვის. ანუ ღირებულება ნატურალურ მატერიალურ უვლენადაა მიჩნეული. ამიტომ იგი იმდენად და ისეთნაირადვეა ობიექტური, რამდენადაც და რანაირადაც ობიექტურია მატერიალური საგნის ის თვისებები, როგორებიცაა მასა, ზომა, ტემპერატურა და სხვა.